მიმდინარე წელს C ჰეპატიტის მკურნალობის პროგრამაში 20,000 ადამიანი ჩაერთვება. ცნობილი გახდა კიდევ ერთი ახალი ინიციატივის შესახებ, რომელიც C ჰეპატიტით დაავადებული პაციენტების იდეა იყო. პროგრამაში ჩართული ყველა მოქალაქე უკვე განკურნებული პაციენტისგან ფოსტით მიიღებს წერილს, რომელშიც საუბარი იქნება თუ რა გზა გაიარა თითოეულმა მათგანმა ვირუსის დასამარცხებლად. პრემიერ-მინისტრი პროგრამაში ჩართულ უკვე ყოფილ და მომავალ პაციენტებს ჯანდაცვის მინისტრ დავით სერგეენკოსა და ამერიკის ელჩი იან კელთან ერთად შეხვდა. ჰეპატიტის აღმოფხვრის პროგრამაში შესაძლებელი გახდა უკვე ახალი პრეპარატის ჩართვა, რომელსაც ბევრად უფრო მაღალი პროცენტი აქვს მკურნალობის, რადგანაც 100%-იანი მკურნალობა სამწუხაროდ არ არსებობს, მაგრამ წინა პრეპარატს თუ ქონდა 90%-მდე წარმატების შემთხვევა, ამ პრეპარატს თითქმის 100%-მდე აქვს და ასევე ბევრად ნაკლები არის გვერდითი მოვლენების გამოვლინება. ძალიან სასიხარულოა, რომ ეს პროგრამა ასეთი წარმატებით მიმდინარეობს. ძალიან დიდი მადლობა დღეს მობრძანებისთვის. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ პაციენტები, რომლებიც არიან ამ პროგრამაში ჩართული, უზიარებენ თავიანთ გამოცდილებას იმ ადამიანებს, რომლებიც მომავალში აპირებენ ჩართვას ამ პროგრამაში. ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ 2 მილიარდ დოლარზე მეტი იხარჯება ამ პროგრამაზე საქართველოსთვის და მინდა ამისათვის განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს საქართველოში და რა თქმა უნდა კომპანია გილიადს, რომელთა დახმარების გარეშეც შეუძლებელი იქნებოდა რაიმე სახით ოცნებაც კი ამ პრობლემის საქართველოში გადაჭრაზე.